მზის ლაქები ხშირად იწვევენ მზის ანთებებს, ინგლისურად solar flare. ეს მზის ანთებები ითვლება რომ დაკავშირებულია მაგნიტური ველის გადაერთებასთან და ამ დროს ხდება მაგნიტური ველის ენერგიის გამოყოფა, გამოთავისუფლება გამოსხივების სახით. მზის ანთებების დროს ხდება მაღალ ენერგიული ნაწილაკების გამოტორცნა, რომლებიც ძალიან მაღალი სიჩქარით მოქმედებენ, დაახლოებით სინათლის სიჩქარის 9 სიჩქარით, ეს ძალიან მაღალი სიჩქარეა და ისინი რა თქმა უნდა მოქმედებენ პლანეტების ატმოსფეროზე, ატმოსფეროსა და საპლანეტაშორისო სივრცეზე. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მზის ანთებები ხშირად არის დაკავშირებული, ანუ ხშირად იწვევენ კორონალური მასის ამოფრქვევებს. კორონალური მასის ამოფრქვევები, ანუ ინგლისურად coronal mass ejection, ანუ CME, ეს არის ეგრეთ წოდებული პროტუბერანცების არამდგრადობის შედეგად წარმოშობილი მოვლენა. პროტუბერანცები ეს არის ცივი ღრუბლები, რომლებიც არის დაკიდებული მზის ატმოსფეროში. ეს ღრუბლები არის გაცილებით მკვრივი გარემოსთან შედარებით და რა თქმა უნდა, ისინი უნდა მიიზიდებოდნენ გრავიტაციული ძალის შედეგად. მაგრამ ისინი ცოცხლობენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, თვეების განმავლობაში და როგორც ითვლება, მათ ჩამოვარდნას ხელს უშლის მაგნიტური ველი. სწორედ მაგნიტური ველის გამო, მაგნიტური ველის დაჭიმულობის გამო ხდება აი ამ ცივი ღრუბლების შეკავება მზის ატმოსფეროში. მაგრამ ხანდახან ხდება განსაკუთრებით როდესაც ხდება მზის ანთებები, ანუ მაგნიტური ველის გადაერთება, ამ დროს ხდება ამ პროტუბერანცის არამდგრადობა და ეს ცივი ღრუბელი გამოიტყორცნება საპლანეტაშორისო სივრცეში, როგორც ის არის შვილდიდან და ეს მილიარდობით ტონა მასის მქონე ნაწილაკების ღრუბელი მოქრის ძალიან მაღალი სიჩქარით, დაახლოებით 2 მილიონი კილომეტრ/სთ სიჩქარით საპლანეტაშორისო სივრცეში. და შემდეგ, როდესაც აღწევენ ეს CME, როდესაც აღწევს დედამიწას, ეს ხდება დაახლოებით 1-2 დღის განმავლობაში, ისინი რა თქმა უნდა ეჯახებიან მაგნიტოსფეროს და მათ შეეძლოთ გამოეწვიათ ძალიან დიდი კატასტროფა. მაგრამ სწორედ დედამიწის მაგნიტოსფერო, ანუ მაგნიტური ველი, გვიცავს ამ ღრუბლებისგან. აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ დედამიწის მაგნიტოსფეროს. მარცხენა მხრიდან არის მზის ქარი, მოდის მზის ქარი, მზის ქარის შესახებ შემდეგ ლექციებში გასაუბრებით ასევე და ასევე სწორედ ამ მხრიდან ხდება კორონალური მასის ამოფრქვევების, ანუ CME-ების დაჯახება დედამიწის მაგნიტოსფეროში. თუმცა მათ მაგნიტური ველის გამო, როგორც უკვე მოგახსენეთ, ისინი ვერ აღწევენ დედამიწამდე, მაგრამ მათი ნაწილაკების შემოღწევა ხდება შემოვლითი გზებით, ხდება პოლუსებიდან და ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსებში ისინი აღწევენ დედამიწის ატმოსფეროში. შემდეგ ისინი ეჯახებიან ატომებს, იწვევენ მათ ნათებას, მათ გამოსხივებას, რაც იწვევს ნათებას და სწორედ ეს არის პოლარული ციალი, რომელიც ჩანს ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსებთან. აი ამ ფოტოებზე არის, თქვენ ხედავთ რამდენიმე შემთხვევას პოლარული ციალისა და ხედავთ როგორი ლამაზი მოვლენაა. ეს პოლარული ციალი განსაკუთრებით ძლიერდება მზეზე ძლიერი კორონალური მასის ამოფრქვევების შემდეგ და არის ძალიან კარგი მუვიები ბევრი, რომლის ჩვენება შეიძლება უბრალოდ ეს ჩაწერის ფორმატი არ გვაძლევს ამის საშუალებას და კონკრეტულ ლექციებზე მე მას აუცილებლად განახორციელებ. მოდით გადავიდეთ ის ზოგად აგებულებაზე. მე რა თქმა უნდა თითოეულ ნაწილს ცალკე ლექციაზე შევისწავლით, ცალკე ლექციაზე მოგიყვებით, მაგრამ დღეს მინდა უბრალოდ ზოგადად გავეცნოთ თუ როგორი აგებულება აქვს მზეს. მზე შეძგება მზის გულისგან, სადაც ხდება თერმობირთვული აქციები. შემდეგ მოდის სხიური არე, სხიური გარსი, სადაც ხდება გამოსხივების შთანთქმა და ისევ გამოსხივება და სწორედ ენერგიის გადატანა გულიდან ზედაპირისკენ ამ არეში ხდება შთანთქმა გამოსხივების საშუალებით, სწორედ ამიტომ თქვია სხიური გარსი. შემდეგ მოდის კონვექციური გარსი, სადაც ხდება
კონვექციის საშუალებით ენერგიის გადატანა. კონვექცია ეს არის ჰაერის ან სითხის მასების, ცხელი მასების ზემოთ ასვლა და გაცივება და შემდეგ უკან დაბრუნება. შემდეგ არის ფოტოსფერო, თხელი ფენა, საიდანაც ხდება ფოტონების გამოსხივება, იმ ფოტონებისა, რომელსაც ჩვენ დავიმზერთ. შემდეგ ეს ძალიან თხელი ფენა, დაახლოებით 500 კილომეტრის ფენა. შემდეგ არის მზის ქრომოსფერო, ძალიან დინამიური ქრომოსფერო, სადაც ხდება უკვე მაგნიტური ველის წვლილი ძალიან იზრდება და ტემპერატურა ნელ-ნელა იწევს. თუ კი ზედაპირზე 6000 გრადუსი იყო, მაშინ 2000 კილომეტრზე ზემოთ უკვე 25000 გრადუს კელვინამდე ადის. და შემდეგ უკვე არის მზის კორონა, ანუ შეიძლება ითქვას გვირგვინი, რომელიც საპლანეტაშორისო სივრცეში არის გაწელილი და კორონაში ტემპერატურა ძალიან იზრდება, ადის 1000 გრადუსამდე. და ამ ყველაფერს შემდეგ ლექციებზე მოგიყვებით. ეხა მოკლედ თითოეული ამ ადგილის შესახებ. მზის გული, ეს არის მოთავსებულია ცენტრიდან 0.25 მზის რადიუსამდე, დაახლოებით 1/4 მზის რადიუსის. მზის რადიუსი, როგორც მოგეხსენებათ, არის 700000 კილომეტრი. სიმკვრივე მზის გულში 150-ჯერ მეტია წყლის სიმკვრივეზე, ხოლო ტემპერატურა 15 მილიონ გრადუს აღწევს. მზის გულში მიმდინარეობენ თერმობირთვული რეაქციები, ანუ წყალბადი გადაიქცევა ჰელიუმად და ამ დროს გამოიყოფა ენერგია. აი აქ თქვენ ხედავთ ამ პროცესის აღწერ დიაგრამას და ამის შესახებ, რა თქმა უნდა, უფრო დეტალურად შემდეგ ლექციებში ვისაუბრებთ. შემდეგ, როგორც მოგახსენეთ, არის სხიური ზონა, რომელიც ფარავს 0.25-დან 0.7-ამდე და ამ სხიურ ზონაში ხდება სწორედ აი თერმობირთვული რეაქციების შედეგად მიღებული გამოსხივების გადატანა, ანუ ატომების მიერ თანთქმა და შემდეგ ისევ გამოსხივება. შემდეგ მოდის, როგორც მოგახსენეთ, კონვექციური ზონა. ეს კონვექციური ზონა არის 0.7 მზის რადიუსიდან ზედაპირამდე და აქ ხდება ენერგიის გადატანა უკვე კონვექციის საშუალებით. ნივთიერების ცხელი მასები ადიან ზემოთ, ცივდებიან და უკან ჩამოდიან. კონვექციურ გარს გააჩნია დიფერენციალური ბრუნვა, სწორედ ეს ის დიფერენციალური ბრუნვა, რომელზეც ცოტა ხნის წინ გესაუბრეთ. აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ გრანულაციას, რომლებიც არიან კონვექციური უჯრედები მზის ზედაპირზე, რომელიც დაიმზირება და თქვენ ხედავთ, როგორი არაერთგვაროვანია და როგორი დინამიურია მზის ზედაპირი.